Შევდივარ და ვიწყებთ გაგრის გაგრაში 8 გრადუსი ადრევანდელ დღეს მოსალოდნელი გადავინაცვლოთ სოხუმში სოხუმში 9 გრადუსამდე აიწევს ტემპერატურა და სინოპტიკოსებმა გვითხრეს იქნებოდა 9 გრადუსი ზუგდიდში ტახტება მესტიაში პლუს 3 გრადუსი თოვლი აი პირველი თოვლიც შეკვდა გადავინაცვლოთ ფოთში 10 გრადუსი წვიმიანი ამინდი უკვე ბათუმში 10 გრადუსი ასევეა ნავარაუდები Ozurgeci 10 gradusi, da ჩვენს მამაქალაქში 9 gradusamde aiceos temperatura Kutaisi. Ambrolaurshi plus 5. Tsvims gerjerobit tel sakartveloshi. Khulat gerjerobit. Akhaltsikheshi 6. Gadavinatsvlet Borjomshi 2 gradusamde aiceos temperatura, aba 0 kho argvelodeba. Diakh, diakh tovli Bakurianshi 0 gradus. O, გამოანათა გორში მზემ და 8 გრადუსამდე აიწევს ტემპერატურა, ცხინვალში 5 მოღრუბული. Სტეფან წმინდაში თოვს 1 გრადუსი. Და მაჩვენებელი მინუს 3-ს გვაჩვენებს გუდაურში. თელავი 6 გრადუსი უმეტესად ღრუბლიანი, მაგრამ მზე იქნება. რუსთავში 8 გრადუსი და ჩვენს დედაქალაქშიც ასევე 8 გრადუსია მოსალოდნელ ნავარაუდებ ნათქვამი. Როგორ ფიქრობთ? Gergerobit Bnela. Ან Bnela, camera gasatsmendi, satelevizio Anzaze.